ამ სიტყვას არ აგაცილებთ, მხოლოდ ჩარჩი ხარ, რომელ ჩემი სამშობლოთი ვაჭრო. ჩემი სამშობლოთი ვაჭრო და მაგას დაგანახებ მე შენ. მე დაგანახებ, ვინ მიგიჭედებს ლურსმანს. საქართველოს თავისუფლების გზაზე წარმოდგენა არ აგაქვს ბავშვობიდან გაზრდილი რო ადამიანი. შემართლა ჩარჩო, რას ნიშნავს მისთვის საქართველოს დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი. შე ჩარჩო, რომელიც როგორც მოგიხვანეთ ჩემი ხელით, ისე წაეთრევი ამ ქვეყნიდან. მოუსავლეთში პუტინის. ამას გეუნები მე, ჯანსუღჩარკვიანის შვილი, რომელიც შესულელო ჩარჩო. გეგონა რომ, იმიტომ რომ ჩვენ ვებრძოდით სისტემას, რუსულ სისტემას, და სწორად ვებრძოდით. იმ წლებში, როცა მე ოპოზიციაში ვიყავი, როგორ გეგონა რომ თავისუფლების ჰიმნის დამწერის შვილი დამოუკიდებლობის მხარეს არ იქნებოდა და პუტინის მხარეს ჩარჩებოდა, იმიტომ რომ შენ გადმოგეგდო რაღაც ორი კაპიკი ხელფასები. როგორ იფიქრე და თავში როგორ მოგივიდა, რომ ან მამუკა ჩარკვიანი თავში ოპერაციის ხარჯზე სამშობლოს გარიყავდა, შე ჩარჩო, შენ ვისანაც ვაჭრობ, იმასანი ვაჭრე. და მიმართავ ბიძინა ივანიშვილს, სახელი არ აგერიო, შენ მოგმართავ ბიძინა. ჩარჩო, რომელიც ბედავრო ჩემი სამშობლოთი ივაჭრო. მაგას დაგანახებ, როგორ უნდა საქართველოს დამოუკიდებლობაზე ესე საუბარი. აქ ვარამი არ გაწუხებს შენ. არც მიშა სააკაშვილი არ გაწუხებს შენ. შენ გაწუხებს ყველა, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძვის და სავაჭროდ გჭირდება ეს ორი ადამიანი.